მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო ერთგულე მეგობრებო, დღეს ვთამაშობ Brawl Stars მიშასთან ერთად. ჰეი, მოგესალმებით. მეგობრებო, ეს არის სტერეოტიპების მეორე ნაწილი. სამწუხაროდ, სტერეოტიპების მეორე ნაწილში შუა ნაწილში ხმა აღარ ისმოდა სამწუხაროდ ბოდიშით. ამიტომაც თავიდან ვიღებთ, კოლეტი დავაგდე. დიახ, კოლეტი დავაგდე. მეგაბოქსიდან. დიახ, ახე ჩართავს თან ამ აკაუნტში სენდი იცით რომ დავაგდე. ედგარი 23 რანგზე მყავს და 7-ზე. კარგით, ახლა დააყენე შენ სენდი იყავი. პირველი არის ემოციური. დაიწყე. როგორც შეგახსენეთ, გამოიწერეთ ახი და დაალაიქეთ ვიდეო. პირველი არის ემოციური. ბიჭო, შეხი რა წიგნებს ვის შეხი, იმენა შეხი, what the fuck რა დავაგდე ჩემი. ბიჭო, მამა შეხი ვარსკვლავებს ვისრი. აბა შეხი ბიჭო, ბიჭო, ღმერთო, მაგარია იმენა. შეხე დეტო. ნახე რა შეხი გულებს ვისრი და კვლავ თან რა დებილი. ნახე რა პროსტა რა მაგარი ვარ უყურე რა. ოი ჩემი კაი, მაგარი შეხი რა ყუთები რებს ვაკეთებთ უბრალოდ შეხი. ბიჭო, მაგარია ძალიან რა. კი რა მაგარია. ძალიან. იმენა შეხი მაგარი ახალი ბრაულერები არიან რა. კი თან ძალიან იმენა. შეხი შეხი ბიჭო რა დავაგდე. თქვენ ეს დაგიგდიათ უბრალოდ თქვით, უბრალოდ დააგდეთ ეს. უბრალოდ პირველი ვარ ვინც დავაგდე აი ეს. ამიტომაც მეგობრებო დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ. აი ბიჭო ვიცით რა უნდა გამოიწეროთ? ბიჭო მამკალა მუშდელვე. კაი. დებილები რა, დებილები თუ არ მივაკლ კარგი შვილი ვიყო რა. ჰო, ნუ უნდა მიქნა სამანახ. ვერ მივაკალი, იმიტომ რომ მე ბიჭო, მეტი გევიტყნა რომ ემოციურია. ხო, არ დამავიწყდა. ძალიან მაგარია. ასე მივაკლა, მაგრამ მომკლა. არა მეგობრებო, არა არ მომკლა, არა. არა, შავ ბიჭო, მაგას მივახევდი სახეს. მეორე არის მეგობრებო დამარეიჯებელი. ესე იგი რო დასცინის, მე ასეთი ვარ, მე პრო ვარ და ასეთია. დავიწყოთ. კარგით მეგობრებო. მეორე არის დამარეიჯებელი, ესე იგი რო დასცინის. შეხე ბიჭო რა დავაგდე, ამით რა უნდა მიკნანა. პირველი ვარ ვინც დავაგდე ბოტები, ა? იმენა ტიპები რამეს ვერ აკეთებენ. შეხე რამდენს ვაკეთებ. შეხე გიტარაზე უკვე სულელი რა გიტარა, რის გიტარა? მოდი, შეხე მიკრავს და ვითომ რა ცხას მიშობა ახა. რა გინდა, ჰა მოდი ბიჭო, მოდი. რას ხარ ერთი ცალი ხარ, ერთი კაკალი. ვინმე ვერ მოკლავენ ბოტო ბოტო. რა ბოტები გაიჩით? მიშას ნუ მიკლავ თქვენ ბოტებო მართლა. ბოდიში ბოტებო მართლა. ბოტებო ბოტებო რამე არ იცით. ბოტებო რამე არ იცით. შეხ შეხ გიტარა გააჩინა რა ჩვენ მაგრები ვართ. რა უნდა გვიქნან ამან ჰა? შვიდიანი ვარ ბიჭო. რა უნდა რა თიმერობა, რა თიმერობა. ნახე რა უქინი ბიჭო. კი. ავხრიჩი შუაზე. კაია, დავაი. მოდი ასე ვინ რუსია? რა გინდათ ბიჭო? რა უნდა მომიგოთ, ჰა? რა? მოგიგე, მოგიგე. ეს ვინაა შვიდიანი, მე ათიანი ვარ. რა უნდა ამ სულეს, რა უნდა მიქნა? აი რა უნდა მიქნა? რა მეთქი ბიჭო? კარგი არ მომკვდარ ვარ. მოკალე. ო არა, დებილი, ნო, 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 დაიჰილე. კარგია, მაგარია. მიდი ახა. მე ვაკლავ 12-იანი ვარ. არა. გავჩდი, გავჩდი. მაგარია, იმენა პროები ვართ რა. იმიტომ ვართ პროები რა, ბიჭო. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და არ გამოტოვეთ ეს ვიდეოები. ბიჭო, ერთი თასი მომიმატა შენ. მესამე. შეხედეთ მეგობრებო, მესამე არის მეგობრებო, მარიაჟა. შეხედეთ მეგობრებო რა მყავს, შეხედეთ მეგობრებო. შელი მყავს, შელის ორივე გაბრაზება ემოციურიმა. შეხედეთ იმენ კოლტი მყავს რკინიანი. შეხედეთ სპაიკი მყავს საკურა სპაიკი ორივე სტარ ფაუერით. კიდო ამა შეხედეთ სპრაუტი 7-ზე გადადის. კარგი მისტერ პი გავაძლევ, შეხე მისტერ პი დავაგდებ. მორტისი მყავს ორივე გაჯეტით, ნანი მყავს, ჯეკი მყავს, ბიბი მყავს, კოლეტი მყავს, ამიტომ კოლეტი მყავს, ამიტომაც დინამაიკის სანტას სკინი მაქვს, ბროუკის სკინი მაქვს, ბულზე სკინი მაქვს ორივე გაჯეტით. ნიტაზე არ მაქვს სკინი. კარგი, შელიზე კი არა და ის ჯესიზე სკინი მაქვს. კარგით მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ესეთი ტიპის ვიდეოები. აბა, გემშვიდობებით, დღეს დაიდება ორი ვიდეო. ბოდიშს გიხდის, რომ ერთი კვირა არ დადებულა ვიდეოები. ნახვამდის. ნახვამდის.